İlya Çavçavadze, Glahis Nambobi. İnsenirebis avtori, Lamaraki Kilaşvili. Monatsileoben, Akaki Vasadze, Tengi Zarçvadze, Medea Çakhava, Lado Tsvariyashvili, Gizo Siharulidze, Givi Tsitskishvili, Leo Pilpani, Ivane Osadze, Cemal Gagnidze, Soso Lahidze, Otar Sautashvili. Rejisori Zurab Kandilagi. Xmis rejisori Cemal Pateishvili. Operatorebi Tuti Gabunia da Meris Xivadze. Musikaluri gaformeba Lia Tskepladzisa. Ზღები იგანა მართალი ბრძანდები ცოცხალ კაცს მადლი მეხვევ თვითონ მე მეზიზღება ჩემი თავი ეს 4 თვეა რომ ასე ვარ და მიგდო ავადმყოფობამ და ამ დღემდინ მომიყვანა ესე უპატრონო და მდაქცეული ჩარდახის ქვეშ მომდის Sigudilsac ise davavicqdi rogorts kats. Veli da armodis. Eskia sadauri sadaukdebi. Va sopelo rashi gamkhar. Ras vabrune vraznek chirsa. Qovlim tsheni mondobili niadagmtsa chemebrtirsa. Sada ursa sad tsayqvan sada qupxvi sadit tsirsa magram amerti ar gasirals katsa shenkan ganatsirsa martali utkvams amis mtkmelsa sheni jirim tu kveqanam piri ukumari da dar shemiketla qtis kalta khom partu Soret rum saqirveliya. Am zondzebshi gamokhveuli glakhasadan. Vepkhis tostis sitqvebi. Barakala im katsis metqvelebas romlis sitqvebi. Amistana ungeshosats anugeshebs saplavis karamdin. Shvidoba zlier sasul sashensa ukuda orustavel. Senot çems vinaobas ar getqodit tu çemi axsasuli ar moaxvebulios vitsi çemi dğe datvlili tumsa zalyan ki mezneleba tkma magram ra gaiqo getqvi qol çems tavgadasols da daeghmertmes axsarebat mimitvos turam shevtsode da amananieba ver moastsar şemindus მე ვარ ნაყაჩაღები. ჩემი თავი ერთდროს წმინდა გიორგის ჯვრად იყო დაფასებული, მაგრამ ხომ ხედავთ, შესყიდულმა ტყვიამ მაქამდე წინ ვერ მიპოვა. მე მართალია ვიყავ ერთდროს კაი მოსხებილი ხელმარჯვე ბიჭი, ძალი დაღონე ყველაფერში შემწერდა, მაგრამ ღვთის წინაშე ვაღიარებ, მე საყაჩაღო კაცი არ ვიყავ. İki seti gülün derim, dedes kaltaşı şülim oğukla da xeli aragi gangaldes. Mehim istan arvi al. Gülü mor bile bülüm konda badar o bitve. Meh maç bil o bitve, suham zemdam kırada, suha barat gamit bu gülü. Megram, şamma mi muhtla da, kaçma arma badiva.
7 წლიდან მოკიდებული 20 წლამდენ ჩემთვის განთიადის დღენი ბატონის სახლში დამიღამები. თავდაპირველად ვიამადებდნენ შემოლენა ბატონიშვილსა დათიკოს. კაი მოგეცათ, კაი ბავშვის იყო პატარაობისას. მე სწორედ მოგახსენოთ. ძალიან შევიჩვიე ჩვენი პატარა ბატონი. იმანაც შემიჩვიე, ისე რომ ბოლოს ეს შეჩვევა მე სიყვარულად გადამეცა. ხმაწვილის გული შენი ჭირი მე ადრეულ საყვავილს ახგავს. ზედა ხედავს თუ არა გაიშლება, ის კი არ იცის რომ ზამთლის სუსხი კიდევ მოასრობს ნამდვილ გაზაფხულამდე და დააჭყნობს. მე რა ვიცოდი. ჩემი გული პირველად ბატონის სახლში გათბა და ამ სიტყვამ მე ბოლო მომიღო. თუნდაც არ იყოს შინისაკენ მე გული აღარ მიმიწევდა. იქ ისეთი სულთამხუთავი დედინაცვალი მეჯდა რომ როცა კი მოვიგონებდი ჟრჟოლას მომგვრი და მარიამობისთვის ცივებასავით. ბატონთან კი განებივრებული ვიყავ ბატონიშვილისავით. დათიკოს უყვარდი და მეც მიყვარდა. მაშინ რა ვიცოდი სურელმა რომ უფროს უმცროსობაში სიყვარული სიზმარია. რა ვიცოდი რომ ბატონ ყმაშუა სიყვარულის ხიდი არ გაიდება. ეგრე ყოფილა ქვეყანაზე და ცალს თურმე მხოლოდ ცალმა უნდა უცალოს. 14 წლისა შევიქენით ბატონი და ყმა როცა ქალაქში სასწავლებლად დათიკოს გაგზავნა დიდმა ბატონმა დააბირა. მეც რასაკვირველია თან უნდა გავყოლოდი. მამაჩემ რომ შეიტყვე ესა, ეახლა ბატონს და ჩემი თავის თხოვა. ხომ მოგახსენებათ გლეხკაცისათვის 14 წლის ბიჭი ოჯახში განძი არის. მაგრამ დათიკო გაჯიუტდა, თუ გაბრიელს არ გამატანთ, მე ქალაქში წამსვლელი არა ვარო. გადააკუდნენ და ვერ გადაათქმევინეს ნათქვამი. მამა ჩემი ისე გულაყრილი წავიდა შინ, რომ როცა ქალაქს მივდიოდი, არც კი მინახულა. მეც დათიკოსთან სიკვდილი მერჩივნა ჩემს დედინაცვალთან ასისლის ცხოვრებას. ის იყო და ის. მამა ჩემი ცოცხალი ვეღარა ვნახე. ამ თვალ მიუწვდომელ დედამიწის ზურგზეთ ერთი დათიკო გადამრჩა. ჩაღედით ქალაქში. ჩვენ დაგვაყენეს დიდი ბატონის ნათლი დედასთან. დათიკო ყოველდილი სკოლაში მიდიოდა, სადილად შინ მოვიდოდა, სადილს უკან წავიდოდა, ზარების დარეკვის დროს ისევ შინ დაბრუნდებოდა. მე ბევრი საქმე არ მქონდა, რა კი დათიკოს სკოლაში გავისტუმრებდი და სახლს დავგვიდი, მთელი დღე ისე გულხელ დაკრეფილი ვიჯექი. ხანდისხან იქნება ბაზარში გავეგზავნე დედაბერ სამწვანილის საღებლად. სხვას ყველაფერს თვითონ მყიდულობდი. მეც რა კი ჩემ საქმეს ბოლოს მოუღებდი, ავიღებდი თავს და ქუჩის პირას ქვაზე ჩამოვჯდებოდი. ჩვენის ქუჩიდან ერთი ვიწრო ქუჩა უბრუნდებოდა და იქ ალეთი პატარა საყდარი იდგა. იმის დასწრივ ერთი უშველებელი ავაყაფის კარიანი სახლი იყო. იქ ხშირად მინახავს ერთი მოზრდილი მერლის ბიჭი. უფრო საღამოს ხნობით გამოდიოდა, დაჯდებოდა კარების დირეზე და სულ რაღაც ხელნაწერს აკითხულობდა. მე ძალიან მიყვირდა ვინ მოჯამაგირე მეთქი და ვინ წიგნის კითხვა. მე მაშინ ბრიყვსა წიგნი მარტო სათავადო ხელობა მიგონა. რაღა ბევრი გავაგრძელო ამ იმერლის ბიჭმა მიმიყვანა იმ მადლიან ადამიანთან, ვისთანაც ჩემი ორიოდე ნათელი დღე გამიტარებია. კონებისა და ადამიანების თვალი ამიხილებია. ჩემი ბნელი ცხოვრების გზაზეთ იმის მეტი ვარსკვლავი არ ამოსულა. და ამ უპირო ქვეყანამ სხვანურა დამაყვედროს. სული ისევ სულობს, როცა იმას ვიხსენებ, როცა იმას ვიგონებ. ამ ქვეყნად მადლი ღვთისა კიდევ ამწამს და კიდევ მგონია, რომ ამ ქვეყანასთან ძაფი არ გამწყდომია. აკი ამიტომაც ჩამრჩენია გონებაში ყოველი დღე, როცა მას შევხვედრი ვარ. დალოცალ ღმერთმა ის კაცად კაცი. მოდელი იყო იმ პატარა საყდარში სწირავდა წეღან რომ მოგახსენებ. რა დამავიწყებს იმ დღეს, როცა იგი პირველად ვნახე. კვირა დღე იყო, წირვა გამოსულიყო. საყდრის წინ ჯგუფად შეგროვილ ხალხში იდგა. ბევრი სიკეთე უნდა დაეთესოს კაცსა, რომელსაც
ეგრეს სიყვარულით გარსარტყია ხალხი. სულეთ კაც რომ წყალი მოსწურდება, ისე მომწურდა მისი სიტყვების გაგება. გადავიხარე თავი რომ დამენახა და გამეგორმე. კაცო პეტრე, შენ შვილს მართლა შენ უშლის სწავლასა? მართალი გახლავთ. რა მაგის საქმეა? არა შეჯდა მწყერი ხეს, არა იყო გვარიმის შენ ჯირი. როგორ თუ არა იყო გვარიმისი? ესე შენი ჯირიმე. ჩვენ გლეხკაცებს გვეძახია. დღე და ღამე ოფლი უნდა ვიწუროთ და პური ისევ ჭამოთ. ღმერთს ეგრე უბრძანებია. ოფლითა თქვენითა მოიპოვეთ პური თქვენიო. ციგნი რა ჩვენი საქმეა. იშვენ დამშეულ კუჩს ვერ გააწყებს. ჩვენი ციგნი დედამიწა ვენაცვალე იმის მადლსა. როცა დედამიწას მწვანე ხავერდისფერი ჯეჯილის ყდა გადაეკვრება, მაშინ იმაზე დავკითხულობთ ჩვენს ბედს. ჩვენი გალამი დაუღალავი გუთანია. მელანი კიდევ გულღვიძლიდან გამოწურული ჩვენი ოფლი. ამოვაწებთ ოფლში გუთანს. გადაუხსნით ხოლმე დედამიწასა მადლიან გულსა. ჩავყრით შიგ თესლსა. როცა დრო მოვა, მივალთ და ის დალოცვილი მიწა თავის დღეში არ დაიღლება. ისი არ გაძუნწდება, რომ მიბარებული ერთი ორად მაინც არ დაგვიბრუნოს. ყოილად კი არ ეძახიან მიწას, დედაო. ციგნი კარგია, ვინ არის? ბევრი სხვა რამეც კარგია ამ ქვეყანაზე. ჩვენი ქამდი ხელი არ მიგვიწვდება. ვინ ჩვენ, ვინ ციგ? მესმის, ჭკვიანო პეტრევ, შენი გულის ვითარება. შენ გუთანი გირჩევნია წინქსა, იმიტომ რომ გუთანი დღეს პურს გაჭმის. მართალი ბრძანებაა შენი ჯირიმე. ეხლა შენ ერთი ეს მითხარ. რომ არ გცოდნო და რომ ცეცხლში რკინარ ბილდება, საიდან გააკეთებდი ბარსაკვეცსა, ცულსა, ეჩოსა, რომითაც გუთნის ხესასთლი? აი რომ არ გცოდნო და რომ ეგრე უნდა გამოყვანა გუთანსა, რით მოხნავდი მიწას? რომ არ გცოდნო და რომელ მიწას როგორ უნდა მოხნა, ღრმად ჩაშვება ბარსაკვეთისა თუ თხლათა, რა გეშველებო? შენი მტერი იქნებოდა, მე ვიქნებოდი. ჰო. აი საიდა მიცი ეს ყველაფერი? როგორ თუ საიდა? мама папа ჩენი ჯირიმე. რაც გინახავს, ხსმენია, მიხვედრილ ხარ, გონებაში ჩაგრჩენია. აი ამას სულ ერთიანად რას ეძახი? რა ვიცი შენი ჯირიმე, რას ვეძახი? მაინც. ჰა. ჩემ გამოცდილებას, ჭირნახულობასა, ჩემ ცოდნასა შენი ჯირიმე. კუც გიძღობს ეგ შენი ცოდნა? მაგას რა პასუხი უნდა შენი გუნესამე? ითონ შენ კარგად იცი, რომ უმაგისო წყალში გადასაგდები ვიქნებოდით. ერთი ხლა ეს მითხარ კიდევ. რამდენი შენზე უფრო მცოდნე კაცია ქვეყანას? რა ვიცი შედალოცვილ. გონი თავზე დიმოდენი ბალანი არა მქონდეს. ჯობს მჯობი არ დაელევ. აი იმ ცოდნე კაცების ჭირნახულობა, გამოცდილება, ცოდნა, რომ შენსაზე დაემატოს, კარგი იქნება? უფრო ადვილად არ გაიძღობ კუცს? უფრო ცოტა ოფრით ბევრს არ მოიმკი? ღთის წყალობა გქონდეთ, რომ კარგი იქნება, მაგრამ ხათაბალა ის არის, რომ თვალი იმათან არ მიმიწვდება და ყური. აბა საიდან სადაო წმინდა საბაო? ამოდენა დედამიწის ზურგზე სადვეძებო მე ისინი, რომ გამოკითხო რამე. მე რომ გაჩვენო იმისთან არამ, რომ მთელი ქვეყნის ოსტატობა, ჭკვიანი კაცების ნაცადი, ცოდნა თუ მოინდომებს უმუდამ ხელთა ქონდეს. ერთ სიტყვით, რომელ ჭკვიან კაცთანაც გინდა შორიდანვე გაგალაპარაკო, რა სიტყვით? იმას ვიტყვი, რასაც მთელი ქვეყანა ამბობს. ეგ ხომ მისნობა იქნება? ოდა მაგის თანამისანია ციგნი. ახლა რა სიტყვი?
წიგნი გიშველის რამეს თუ არა. დაილოცა შენი ბირწყლიანობა. ნუ შეჯდება მწყერი ხესა, ნუ იქნება გვარი მისი. ჩემმა შვილმა კი წიგნი უნდა იცოდეს შენი ჭირიმ. მომეცი ხელი შენი გუნესამე ერთი გემთხვიო. შენ წიგნი სწავლა გინდა ძმობი? ჰა? თუ ეგ გულში გედო, რატო არ მითხა? გულდა ხურული ყოფილიყარ. ხო იცოდი რომ მე წიგს ვასწავლი ხოლმე შენისთანა კაი კაცს. თავი რა შავ? მარტო პირუტკი იყურება დაბლა კაცმა კი უნდა ცასუყოს. თითქო ჩემი შეგწო. აბა შემოხედე. მე შენისთანა კაცი ვარ. თუ მოწადინებული ხარ წიგნისათვის, მე ოსტატი და შენ შეგიძლია. აი, როცა შინაურ საქმეებს ბოლო მოუღო, გლახ უკას უთხარ და ეგ მოგიყვანს ჩემთან. მე და შენ კაცები ვართ, ღვთისშვილები. იარე ჩემთან, აი, აქვევდგება. შენ ოღონ დიბეჯითე, ნურწინგზე ინახლი, ნურც ნურაფერზეთ, ყველაფერი გეკრე. ყველას გულში ბატონია თუ ყმა, მე ვარ თუ შენა, ღვთის განანთებული ცეცხლიანთია, ის ცეცხლი არ უნდა გავაქო. ის ცეცხლი მე ჩემს და სხვასაცა ანდის ხან იმის თანა საქმეს გვაქნევინებს რომ ქვეყანა საკვირებს რა უყოთ რომ მე და შენ დღეს პატარები ვარ ვინ იცის მო ხვალ ბედი რო გადატრიალება ვინ წინ მოექცევა და ვინ უკა ამ სიტყვებმა მუხლები მომიდრიკეს. ამინდომის იმის მუხლებზე მოხვევა არ დაიჭირეთ. ეს ასე კი იყო. მაგრამ მან მარდად დამცა ხელი მხარშია და ისე ღონივრად ამზიდა ერთ ფეხზე წამოჩოკილი, რომ როგორც ლურსმანი ისე დამაყენა ფეხზე. მე სულელმა რა ვიცოდი მაშინ იმის თანაკაცის ყადრი. ბატონი რომ სადილიდან ჩამორჩენილ ნესვის ქერქს მომიგდებდა, მაშინ მე მუხლზე საკოცნელად კინწის წამამარბაცებდა. ამან კი ობოლს ოხერს ძმობა დამიპირა. ყმასთან არის თაკილა ძმობა. ყმასთან, რომელსაც როცა კი ბატონი მოიწადინებს, ქოპაკ ძაღლზე დაცვლის. დიდი ხანი მელაპარაკა და ბევრი რამ მითხრა. მაგრამ ხსოვნა მიღალატა და ეხლა არ მაგონდება. ეს კი ვიცი, რომ იმის სიტყვებმა ძლიერ ჩამაფიქრეს და მას შემდეგ, თუნდაც ჩემი სულთა მხუთავი ყოფილიყო, თამამად თვალს გაუსწორებდი. აქამდე კი კაცისაც მრწყვენოდ. მე აღარ გავაგრძელებ ჩემს წიგნის სწავლას. ისეც აგრძელდება ჩემი ამბავი. მარტო იმას კი გეტყვი, მამაშვილს ისე როგორ მოექცევა, როგორც ის მე მექცეოდი. მალე მიმახვედრა წიგნსა. სამ ოთხ თვეზე არათუ წიგნის კითხვა შემეძლო. სხვასაც ბევრ ამის მივხვდი და გიგითხარი როცა იმ კაცს ვიხსენებ მადლი ღვთისა კიდევ ამ წამსამ ქვეყანას ყოველი დღე მასთან შეხვედრა გონებაში ღრმად ჩამრჩენია და რაც სამოთქვამს ჩემთვის დღევანდლამდე სიზმარვით დამხსოვნელი გაბრიელ ერთი კაი წიგნი მინდა გაჩუქო. აი ძმაო,
ეს ციგნი არის ქართველების გულის საუნჯი. რაც კი რამ გვაქვს ჩვენ სენაზე, ამას ჯერ არასჯობიერა. ძნელი გასაგები კი იქნება, მაგრამ ერთ-ერთმანეთს უშველით და გავიგებთ. ბევრგან იმის სიტყვები გაჭირებაში გულს მოგფხანენ, ჭირს გაგიადვილებენ. გულს და გონებას გაგიწვრთნიან და სიკეთისთვის წაგახალისებენ. კაცი ის არის შემოძმოო, ვინც თავის გონების ნამუშევარს, გულის სიკეთეს ხიდად გაზდებს, რომ თუ თვითონ არა სხვა მაინც შვიდობით გაიაროს. აქ ერთგანა სწორედ ეს წერია: უნდა კაცი კაცისათვის სიცოცხლის არ დამრიდათ, გული მისცეს გულისათვის სიყვარული გზად და ხიდად. ასე გავიდა 5 წელიწადი. მე-6 წელიწადი რომ დაიწყო დიდი ბატონის სიკვდილის ამბავი მოგვივიდა. დათიკოს ისედაც გული აცრუებული ჰქონდა სწავლაზე, გარე-გარე დადიოდა, ხანდახან მამლის ყივილამდეც არ შემოვიდოდა შინ და ახლა დიდხანს აღარ უფიქრია. ფიცხლავ შინიდან ცხენები დაიბარა და სამუდამოდ შინ წასვლა გადაწყვიტა. ორ დღეს უკან ჩვენი სოფლის ბოლოებში მივედით. მზეჯერ ჩასული არიყო და მთის წვერზე ცეცხლივით ენთო. ჩემი მიწაწყლისი იმ რომ დამკრა, გული ამიტოკდა. ის მთა, ის ბარი, ის ტყე, ის მინდორველი რომ დავინახე, ავიფსელ ხინითა და სიამითა. ის რაც გულში მაშინ დამეტრიავდა, არც სიხარულს აღგავდა და არც ნაღველსა. გულში რაღაც მზიანი ჩრდილი იყო, თითქო ნაღველი სიხარულში გაიშალაოდა სიხარული ნაღველში. გული ოდნავდა მეტად ტკბილად მიცემდა. ყველაფერი ჩემს გარს თითქო რაღაც კარგსა და დიდი ხნის დავიწყებულ ამბავს მიამბობდა. იმ დროს რომ კაცს ჩემთვის ხმა გაეცა, მეწყინებოდა. თავისი მიწაწყალი დიდი რამ ყოფილა კაცისათვის. ვინც თავის მიწაწყალს არ მოშორებია, ეგ იმას ვერ უცნია. ვაი, სადაური, სადაგვდები. ჩემო გაბრიელ, მე შენს სანაბარას ვარ. აი ეს სახლი, ეს კარი, საქონელი, მამულდედული შენთვის ჩამიბარებია. მეც მაცხოვრე და შენც ცხოვრე. დათიკომეს რომ მითხრა, ერთი კარგი ხელი ტანისა მოსიმაჩუკა. მე რომ ის შავიცვი, თავადიშვილში ვერ გამომარჩევდი. ჩავიბარე ყველაფერი და მალე საქმე ისე მივიყვანე, სახლიდან ბეწვისოდენაც არ აიკარგებოდა. დათიკოც პირშავად არიყო ჩემთან. ტოლამხანაგად მინახავდა და ძალიან მადლობელი იყო ჩემ. ყველაფერში კაი ყმაწვილი კაცი იყო. მშვენიერი სანახაობისა, გულუხვი, გულმარდი, გიჟმაჟი და ვაჟკაცი. თოფისა და იარაღის ხმარებაში მას ორიც არ ასჯობდა. ის რომ ყარაბახულ ცხენზე შეჯდებოდა, ყელმოღერებული ავის ხესავით, ადამიანს თვალიზე დარჩებოდა. მაგრამ ერთი არის სენი სჭირდა და იმ სენმა ისე იმას არ ავნო როგორც მე. რა კი გულში მისი მე ქალის ფიქრს შეიდებდა, თავის გულის წადილისათვის არაფერს დაერიდებოდა, არაფერს არ ითაკიდებდა, არაფერს არავის დაზოგავდა, ყველაფერს და ყველას ხიდად გაზდებდა და უნდობლად და თვითონ გაივლიდა. ბევრს გლეხის გოგოს მოუკლა იმ ანამოს, ბევრს კაი ოჯახის შვილს თავზე ლაფი დაასხა. სხვა ფრიკი აი მოგეცეთ, კარგი ის იყო. მე რომ ის არ ამყარებოდა, ცუდად დაუმიწევდი მოხდენილ მხარბეჭს. ადრევე იყო ჩემი ხელისაგან გასანიარებელი, მაგრამ ჩემი გაუბედაობა თუ იმისი სიყვარული ჩემს გულს იმორჩილებდა. იმორჩილებდა იმ დრომდინ, მინამ მე და ის ერთ გზაზეთ, ერთმანეთს არ გადავეხარიხინით. ის მე არ ჩამომეცალა და არ მიქცია გზა. ჩვენი სოფლის ბოლოს ერთი კაი ოჯახის შვილი იდგა ჩვენის ბატონის ყმა, პეპია ერქვა სახელად.
კეთილი რადმე კაცი იყო, ხანში შესული დროული, გლეხ კაცობაში სახელიანი და პატივცემული. იმას შენი ჭირიმე იქნებ მარტო ჩემსა უბედუროდ, ერთი ახირებულად მადლიანი, ჯერანვით ლამაზი გოგო ხალ. ის იყო ბებიას სული და გული და იმის მეტის არავინ შერჩენოდა ახლა დაქვრივებულ ბებიას. ბევრი თავადი შვილის ქალი ნატრებდა იმის ჯერანივით მოღრებულ ყელსა, იმის გიშრის თვალსა და ლერწამ ტანს. აკი გამიწყრა ჩემი გამჩენი და ბებიას ქალს, სადაც თვალი მოვკარი. როგორც თოფის წამალი ნაპერწყლისაგან, ისე აუფეთ კდი სიყვარულისა და ნატვრისაგან. რაღა გაგიგრძელოთ, თურმე ნოიტყვით იმ გოგოსაც ჩემი ფიქრი მისცემოდა. გარბენინებს გელი ხომ არა ვარ, ბიჭი ვარ ადამიანი. ნუ გარბი შენი გმესა, შენ ხელთ მომიცია ჩემი საბელი ყელისა. გზა მამა მყავს და ნამუსი მაქვს. ღმერთმა ნურც ერთსა და ნურც მეორეს ნუ მოგაშოროს, მე სამ დროდ არ მოვსულ ვარ. ღმერთო, შენ ხომ იცი ჩემი გული და წადილი ისეთი წმინდა, კელაპტრად ხაც აენთება. რისა გეშინია რომ ვერ ხვით ათრთია? ცარის ხვით თავზე დამექცეს, ფეხქვეშ დედამიწა გამეროვეს, თუ გაბრიელმა შენზე ავი ფიქრი გულს გაიტაროს. დამეხსენ. არ დაგეხსნებ, არ დაგეხსნებ, ვიდრე ჩემი გულის წადილს არ შეიტყობ. მე ქმარი და შენ ცოლი, ერთი ობოლი ბიჭი ვარ, მაგრამ შენი სპირისაგან თქმულს ღვთის რისხვასაც ავიტან. ნუ დამადნე ლოდინითა, ხმა გამეხმა, მითხარი კინდი ვარ თუ არა. გამიშვი ადამიანი, ცუდად ნუ გადამკიდები ხარ, ქვეყანა დადი სირცხვილი. სირცხვილი იმას, ვინც აძრახის ინდომს. არ გაგიშვებ, რომ გაგიშვო ჩემი სულიც თან დაწაკაყო. რასაც მიგემდარები მის პასუხი მითხარდა, ინაცვლე ჩემი თან კიდეც. რა გითხრა ადამიანი? ანუ ანარადა მონგავ კიდეც. შენ სიკვდილს კიდევ ჰოსთქმა მირჩევნია, შე უბრალოდ იმედ გადაწყვეტილო. გოგო ვისია? ჩემი გახლავთ შენი ჭირიმე. კაი საპროშტავი ყოფილა. რა დახარ ეგრე მოწყენილი ჩემოს იგეთ? დღეს ავი დღე გამითენდა. რადა? ავი იმას, ვინ შენთვის ავი მოინდომოს. რა დანახლო? არის მიზეზი. მაინც? დღეს მამა ჩემი ცუდგუნებაზეთ მოვიდა საყდრიდან და იმიტომ. შენ დღეს საყდარში ვიყავ? ვიყავ? რაზე დაფეთქდი? ბატონ იქ იყო. იქ იყო? დერეფანში იდგა, როცა მე წინ გამოუვარე. შენ წინ გამოუვარე? გიტო! გიტო! ვაი, რას მიბრძენებ შენ? ბებიას სახლი იცი? თუ მიბრძანებ, გიახლე. გინახავს იმისი გოგო? როგორ არის შენი ძმა?
Ama Gugu iş arı sayı. İmiş badali dünya ziyarı kınema. Aşk tüye griya. Şeni çıda, şen babicom. Meri, gasat hovar iş arı. Bu kayı çok hagimda. Tu arada katasavit sarzı çamu bakıcım. Batonu bırcan demi. Advil. Ey, marto es arı zneli rom. İm Gugu sağoreli xavuz da çol kurubac natko miyekus. Magram, reacım da ikos dedakatsiya. Erti çaksula kaba da imisi cani. Namus tartma uli xomar alice. Utsu duveli ya rukurts kuriti. Vin aris imis sağore. Vin ada ey çueni gabru. Gabru. Etskine egro mitxari. Magram ara ushobs ra. Şenat git harisa keni. Me da gabro maurik debit. Maurik debit o. Vay şens Gabriel sa ratsuda dutsni khot. Şermadin setqis ubrzanebs pirmze natheltam peneli. Ese dğe aris imedi çemiz guli samlxeneli. Şengan tavisa şenisa saçemot gamomçeneli. Makebrat ambis matisa xams mkitxavidam smeneli. Tertha çemta enapire tsalin ura mogakuldebis. Erdgultatvis kargi nokshurs orguli msa sheni kudebis. Şemovikce şeni çemgan vali kargat kardgi xdebis. Patronisa samsakhuri araodes arzaxdebis. Venatsvale shens damtsersa. Ai patronqmoba tu iqo samistan. Mogtsons. Abara. Martali khar uaresa egasjobi. Upal, şeni sahiliş çirimi. Şen tüismomi barebiya çemi uçudveli tamru. Nuga umru dev gzas. Gmertom parvelo martlisavu. Nuda manakveb çemi şviliz mitastan gazorebasa. Pepi ez gavu marçus. Vinah. Ավիսուլ երախար, անդրոսակրա խելի գավս. Ավսուլով ասնում ձամեպ, մեջ են թան մոսալաբարագելի մոս. Վին ախար, վին. Շենի կետիլիս մգոպելի, Գաբրիելի ու։ Գաբրիելի, մեջ են թան սակ մի արամակուսրա։ Շերոն կայիկացի Արգե ուրեբա շեուբեդուրիս տղիսավրում, ձիմե սակնեմ ապսնետքի։ Շենի բատոնիս պատրոնս, ռասակմե ունդա կոնդետ, թու առասուլիս ծացխմեն դիսա։ Հագին դատ շվիլո չեմ գան։ Հոգոր արգե բրալևի, թեք բեբերի, ու գոնով, İçi ramadli çatriyal ebst kens gulşi vici. Ez guli damiz destu şeni halati şikedos. Togmertek çamz gamşordi. Bevrik veli minakavş yer gulşi çazdromo deskatsa da mereki daeş hamuz. Şeni gamçeniz guli satviz mamşordi. Nuşe mamtkır çoduvas. Çemi morevna advili amagram. Մոտկուեմա կիձնելիա։ Հեյ, մեկ դակարգուլու բետուրո կացո։ Հատ մծան է բավկացովաս, ռադար մենդով։ Մեխում շենտույս սուդի արամիքնիարա։ Մաշեն Գաբրիելի վերգիցունիա։ Սամագիսո ռամիքնիարա։ Մոմենդ է մենդա մաշին ախավրակացիվոր։ Մեմայնց չեմ ստավ շենտույս արդավսուկա։ Շենց գմերց ապատի է, շենց գմերց,
ღმერთი ხომ მოწამია შენზე, ავი არა გამიგია რა, მაგრამ რა ვქნა? რა ვქნა მეუბედურის დღისამ? შვილი მეღუპება, ერთადერთი შვილი ცოცხლად მემარხება. გესმი ისეს, ჩემო გაბრიელ. მოდი და უნდოლო ვიქნები. შენს ღმერთს აპატიე, შენს ღმერთს. უბედურმა მამამ რა ვქნა? ვის მივენდო, ვის ამცოდვით სავსე ადამიანის შვილებში? ძმას არ ვენდობი, ძმას მაგ საქმეში, მაგრამ მაცთუნებ თუ არ მაცთუნებ, შენ კი უნდა მოგენდო. აჰა, ჩემი საბელი ყელის, შენიც გინდა გველივით გამსრისე, გინდა დამიხსენ წაწმედისაგან. შენიცი და შენ მაკმაწველ კაცობამა, შემიბრალე და ნუ დაგვანახვებ ჩემი თამროს უნამუსობასა. შენის ხელით ცოცხალი დამარხე და მაგას კი ნუ მიზამრო ჩემი თამრო. ვაი მე შვილო, გული დაიმშვიდე კაცი ხარ, რომ სხვა რა იყოს რა. ნუ გაშინიან, ისე არ აწვიმს, როგორც ახქუხს. ღმერთი მოწყალია, ყველანი კარგად ვიქნებით. ეგრე, ხო შენი ჭირიმე გაბრიელ, ეგრე გეთაყვანე. შეასხელთავა შვილო და შენიცი. აი გეთაყვა, ცრამს მოიწმენ და დავდინჯდები. ონ მიშველე რამე შენი კნესამე შენი. იცი რა, ჩემო გაბრიელ, მეწავალ ბატონს ფექვეს ჩაუვარდები. იქნებ ღმერთი შემეწიოს და როგორმე თავი შევაბრალო. შენ ბატონს კარგად ვერ იცნობ. მარა ვქნა. ეგ საქმე მედამაცან. შენი დახმარება მარტო იმისათვის მინდა, რომ თვალყური გეჭიროს, ნამეტნავად კიტოს გაუფრთხილდი. ის ძაღლი კაცია, როგორც მორიელი, ისე შემოგეპარება და დაგსუნთქავს. დანარჩენი მე ვიცი. ეგრე შენი ჭირიმე, ეგრე ღმერთი იყო შენი გადამხდელი. ბიჭო გაბრიელ, მე ერთი ქალიღა შემარჩინა ბედმა და იმის მეტი არავინ არ მივისა მტიალ ქვეყანაზე და მოდი ის ცოლი და შენ ქმარი, ჰა? მეც მამა თქვენი ვიქნები, ჰა? რა სიტყვი ბიჭო, რას გაჩერდი? თუ არ გინდა თქვი, მე მაგით გულს არ მატკენ. ცოლქმრობა ნებითა. არ მინდაო, რას ამბობ ადამიანო? ჩემი ნატრა ეგ იყო. აი, ვენაცვალე ჩემს იღბალს, ნატრა თუ ასრუნდეს მაგეთი. დალახვრა ღმერთმა, ვერ მომიხერხები. პირდაპირ გეტყვი, ცოლქმრობა ერთმანეთისათვის ნათქვამისა გვაქვს. ეხლა რა კი შენინებაც არის, ჩემს ბედს ძაღლიც არ დახებს. გიშველოს ღმერთმა შენცად ამ ქვეყანასაც, რომ ნატრა ცარიელ ნატრა დარჩებაც ის ქვეშ. ცოლქმრობა კი გვითხვამს, მაგრამ არც შენთან და არც ღმერთთან პირშავა დარავართ. ღმერთო, ხომ შენ ახარ მოწმე, ჩვენი სიყვარული წმინდა არის, როგორც ანკარა მთისწყალო. თუ მზის შუქი წყაროს ამღვრევს, მას ჩვენს სიყვარულსაც ჩვენი გული აუმღვრევი. სამ რისხვით მკითხოს და დედამიწა არ მომიღოს, თუ ცოდვა რამე ჩვენს გულში ჩასახულიყოს. ნუ შიშო, ღმერთთანაც და შენთანაც ორივე პირნათლად ვართ. ღმერთი ამის თავდები, ღმერთი. მომკავ, აქვე ჩამაქვალე ჩემო გაბრი, მიწასთან გამასწორე. ცუდი გული მაქვს ეს ოხერი, უნდოა, უნდო. მერე საწყალი ჩემი გოგოს ძალიან მიყვარს. შენ შვილი და მე მამა,
მესულელ სხვა რაღა მინდა ჩემო გაბრიელ. ადამიანო ნეტავი ვიცოდე რა ჩემი დენია. ხო, რა ჩემი დენია. მითამარ ვიცი, მითამარ ჩენიცი, თავი მოიკატუნე. მე ჩიტმა ამბავი მომიტანა. რას ამბობ ადამიანო, რას? აი შემასხარავ შენა. შეგწეს რომ მამას უმალავ, შეგწეს. მამას მზემ და თავი არ მომიგდეს, მე შენ დილაპარაკი არ მესმოდეს. დამაცალე შეცუღუტო დამაცალე. ასეთ კაც მიგათხოროს, უშენ დღინ გაწყევნო დამაცა. წადლი მამო, ფადამიან თუ სიზმრი, რა იმს ამბობ? სიზმარც გეუბნები, როცა ერთ რეგვენ ქმარს მიგათხებ, მაშინ ეს სიზმარი აგიცხადდება დამაცა. ღმერთო ჩემო, რას გადამკიდებია? მაშინ სხვარი გადაუშტვენ. დაუშტვენ რა ბულბული მას? აი აი ლოდა ხვალო, მე კი მიყივლია და. რა გიყივლია? რო რეგვენ ქმარს მიგცემ. კიდევ უტინამდე დღე გავქრობია. ო, არ მოგდი ის გუნებაში. მამი, ღვთის გულისათვის დამეხსენ, რაც უგუნებაზე ამდგარ ხარ. არ დაგესრები შეცუღლო. გუნებას ნუმირე, დამეხსენ მეთქი. მე შენთვის ქმარი მიშოვია. თუ გავთხოვდე მაშინ. მაშარ თხოვდები? არა. რატო? იმიტომ. მაინც? იმიტომ. არ შეერთავ, ხა? ორ ხელმწიფეშვილიც რომ იყოს, არ შევირთავ, ეხლა? არ დამახსნები? მაშინ როგორც გატყობ, არც გაბრიელ შეირთავ, ხა? ხა! არ შეირთავ! ბატონი ხარ, მე ძალას არ დაგატან. ხმა მოიღე, რატო ჩაგივარდე იქ შენი ტექნიკა ენა? ვინ გამიმახეში, ვინა? შენა, შენა, ხა? დამახსნენ. რას გადამეკიდე ადამიანო? თქვია ბატონი, ვინ გამიმახეში? ბიჭო, რა გინდა ჩემგან? აბა თუ ქალი ხარ და მეტყვი. აი, ღმერთო ჩემო, არ დამეხსნები, არ დამეხსნები მამი. აქ მოშვილო, გვეყოფა ხუმრობა. თუ შენ თქმას ათაკილობ, მე გეტყვი ჩემო იმედო. მამისა იმას უნდა ეთაკილებოდეს, ვინც მამასთან პირშავია. შენ იმისთან არა ხარ ჩემო სალხემო. აქ მოშვილო, აქ. მე გაბრიელმა ყველაფერი მითხრა ჩემო კარგო. მე ყველაფერი ვიცი. ღმერთმა ერთმანეთ შაქრის ყინულსავით კბილად შეგაბეროთ. გაბრიელი კაი ალალი ბიჭია, გლეხკაც მეტიც არა უნდა რა. ისე გაგიფრთხილდება როგორც თავის ორ თვალს ჩემო იმედო ქვეყნისა. კაი პატრონი მოგცა ღმერთმა, მადლი უფალსა. მე ახლა თუნდა შენს კალთაში სულიც დავლიო, მაგდენს აღარ ვინაღვლი. გაბრიელ, ერთი ჩემთან შემოვა. დილასაც დავაძახდინე და შინარიყავი. სად ბრძანდებოდი ჩემო შერმადინი? არ სად, ისე დავეხეტებოდი. ასე ადრე? რაც შენთვის ადრეა, ის შენთვის ადრე არ არის. ეგრე გადაკვრით ლაპარაკი, რა დიცი? ეგრე გაუჩენია რომერც. გული დამიგდე. შენ რაღაც ნაღველი გაქვს და მე მიმალა. იქნება. არა, თუ ღმერთი გწამს. მართალს მოგახსენებ. მოდი მითხარ, რა ნაღველი გაქვს. თქმა ადვილია, ბატონი ხარ, გეტყოდი, მაგრამ შენთვის რა ხელსაყრელია? ეგ მე ვიცი. მე რატომ აღარ უნდა ვიცოდე?
Şen çeytkup. Tu agriya mogaxseneb. Me Pepias gogo miqvars da juari unda davizero. Mere, ragishnis. Pepia tsolzed mgloviari daris, sul 6 tvi ar aris rat tsoli damarkha da jerkhnobit egmishlis. Sul eli qopil. Rada. Juats rom itser. Mash. Mash isarom kali jinis saklavat aris kargi da ara zurgzia sakitat. Magram mi argishli da itsere juari. Zitevi da sheni dabineoba chemi kiseri igos. Shen rashuashi khar mzitebs ompirdebi. Kali chemia da mzitebsats imiton kpirdebi rom jer chemi ikneba. Ekrastqui. Is tqui rats kaigone. Tatiko. Mikelex katsi varda shen batoni. Kevetrevi gzidan chamometsali. Gulidan nu amomare tsqineb shen siqvarls, shen sertkulebas da inatsvale chemi oboli tavi. Tatiko. Tu khmerti giqvars da sheni gamcheni gtsams. Davidan moishori mgogoze fikri. Nu amaqrevineb shenze gulsa. Shentan var shezrdili, sheni chirime tatiko. Tsotvas damexsen. Magistana vashkatsi khar da sheni guli rogor vere dagimorchilebi. Madli khenda sheni moigao, qolas dagitmobda im gogos namuski ara. Is gogo chemi. Cher chemia metki. Mere tunda sheni igos tu tsqisa. Tatiko sheni jirime, khipats nu shemamtkhov, tsoduashi nu gamkhov. Damit me is gogo da shen zmerts da amadle. Rotsa me chems asavastruleb, mere shentvis damilotsni. Martals ambobda agar khumro. Sheni tsali viknebi shen rom gekhumro. Mash Gabriels tavze khudi are khuros tu shen sheni tsatli sheisrulo. Tu gmerti gtsams, tsinar gtsams. Nats gadagidgebi da metsats gizam. Ям укреби ту. Цали шемцэпс кадилис сафридонис аригос. Эй, шენი шерцვენილი იყოს, ვინც შენის თანაშეულში. სადმი ყევარ დათიკო. მუგამწირავ, შემი ბრალე შენი გაბრიელი. წყალსაცავ ხარ. გოგოს მარტო მე უნდა ვარ დათიკო. ღმერთთან სულფრობის პირობა მიგვიცი. ღმერთმა შენ შეგარწმინოს და თქვენი პირობაცა. დათიკო, შენ შენს ბედის წერას აუტანი ხარ. დამე კარგი აქედა. დათიკო. არ გეცოდება იმის ძროული мам. იმის მეტი შვილი არ ახალს. ნუ დაასხამ თავზე დაბს, ნუ დაეწევლინები. აქედან გამეცალე მეთქი. დათიკო. არ გებრალება ის ღვთის სული უცოდველი გოგო. ნუ წართ მე მამოს. მე მაჩუკე იმისა. მერე შენ გაჩუკე. მერე დაрахლა. ფუმ მაგნამუს მაკაცობასა. იმედ მოშორებულმა და გაბრაზებულმა გავიზერ ხანჯალი და გადავდგი ბიჭი თუ არა დათიკოსკენ. მეორე ოთახიდან გამოცივდნენ ბიჭები. მოვსვიმდნენ უკანიდან და გამაკავეს. ხანჯალი ხელიდან გამოვარდა. თურმე ეს წინათვე განეზრახა დათიკოს. წინათვე ყველაფერი გამიზადებინა რომ მე სამართალში მივცემოდი და ამით თავიდან მოეშორებინა. მე რა ვიცოდი. ერთი კი ძალგულიანად შევბერტყე ჩემი დამჭერები. იქნება ხელიდან წაუვიდე მეთქი, მაგრამ იმ დაგოცული შვილებს რკინის ჭახრაგისებრ მაგრა ვეჭირე. ფუ მაგის თანამაშკაცობასა. ფუ მაგის თანათავადი შვილობასა. მაინც კიდევ გზას გიპოვიდა შენს უნამუსობას. ქათამივით ზეწაგაკლავ. შენ და პეპიამ შეხკარით პირობა რომ შენი ბატონი დღეს დილით მოგებდათ. ცოდვას ნუ აიღებდი ამ ბეგოკის ერზეთ. პეპიამ საქმეში ღმერთსავით ალალია და უცოდვე. ნუ მიქარა. მაშინ მღამეს რომ პეპიასთან იყავ რას ეკეთებდი? აბა რაღამეს. აი დერეფაში რომ ლაპარაკობდით.
ღმერთი რჯული არც მაშინ და არც მერე ბატონის მოკლის ფიქრი ჩვენ გულში არ გაგვიტარებია. აბა, ძალიან დაგიჯერებ, აი? მაშ რისთვის იყავთ ვარბაგისთვის? პეპიას ქალი ვთხოვე, მე და თამრუს ერთმანეთი გვიყვარს. აი, მამაშენის ცხონება ვარ მომატყუო. გავყარეთ ბორკილები და საწუთაღოში შეაგდეთ. სამი თუ ოთხი თვე ვეგდე იმ საძაგელ სამყოფელში. რა გითხრა რა ჭირი გამოვიარე? ჩემი თავის ჯავრი ხომ კლავდა. პეპიას და იმის გოგოს ნაღველი უფრო მაწუხებდა. ოთხი თვის უკან მოწმეების კითხვა გაათავეს და დიდ სატუსაღოში გამგზავნეს, სადაც ნაჩალნიკი და სასამართლო იმყოფებოდა. ორი წელიწადით იმ სატუსაღოში ვეგდე. ორი წლის შემდეგ განაჩენი წამიკითხეს. მე ხაროს სათხელად დაენიშნე და საწყალი პეპიას საციმბიროდ გაეხადათ. შვიდმა თუ რვა თვემ კიდევ გაიარა და ბოლოს მითხრეს, რომ შენი გაგზავნის დრო მოვიდაო. შემხსნეს ბორკილი, გამიკეთეს ახალი და სატუსაღოს გალავანში გამომიყვანეს. გაზაფხულის პირი იყო. გალავანში 15-20 სამგზავროდ გამზადებული სალდათი მწკრივად იდგა. გამოიყვანეს სხვა ოთახებიდან სხვა ტუსახებიცა. პეპიაო, კაცო, შენ ახარ? ვაი, შენს დამნახავს. შვილო, გაბრიელ, შენც აქ ახარ? მოგიკვდეს თავის საცოდაო პეპიაო. ჩემი თამრო აბა ახლა კი ცოცხლად დამარხული იქნება. ვაი მე შვილო, ყველა იმედი შენი დახსნისა ეხლა დამეყოფა. შენ რაღაც ჩემო გაბრიელ, შენ რაღაც თქვათ მე იმისათვის, რომ უბედური შვილის უბედური მამა ვარ. შენ რაღაც შეუბედური დღისავ. მეც იმიტომ ჩემო პეპიაო, რომ შენი სიკეთე მოინდო, მაგრამ ეხლა აღარაგი შვილისა. ჩვენ სამნი უილაჯონი ვართ, იმისაკენ კი მთელი ქვეყანა ყოფი. ნუ სტირიც, რომ სამ ქვეყანაში გასავალი არ ჰქონია, ტყუილად ნუხრი. ღმერთი გვიპატიებს, თუ კაცმა ვერ გვიპატივა. ეი, ჩემო გაბრიელ, არც ღმერთი ყოფილა ჩვენსკენ. ვაი მე შვილო თამრო, გათავდა ყველაფერი ჩემთვის. ამ ქვეყანაზეც მე აღარ დამჩენი არა. გალავანს გარეთ რომ გამოვედით, საწყალი პეპია და ერთი ტუსაღი, ურემზე დასვეს და წამოვედით. შვიდ დღეზე მყინვარის მთას დაუახლოვით. ჩამობინდდა. მეურმემ დაიძახა ურემი გატყდაო და ყველანი შეგვაყენეს. სალდათები გარშემო გვისხდნენ. ზოგმა ჩიბუხის კეთება დაიწყო, ზოგმა პურის ჭამა, ზოგი წამოწვა. ჩვენ ჩავსხედით. ტუსაღები ამბობდნენ, რომ ხვალ საქართველოს მიჯნას გავცილდებითო. გული მომიკვდა ეს, რომ გავიგონე და დავღონდი. ჩემის თანა უთვისტომ ადამიანისათვის ქვეყანა ყველგან ერთი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ქართველისათვის საქართველო დიდი რამ ყოფილა. რაც უნდა იყოს შენი ჯირი მე, ჩვენი აყვანი საქართველოა, ჩვენი მამა პაპის საფლავი საქართველოა. ჩვენი ენის ქვეყანა ეს არის, ჩვენი სიტყვა პასუხის გამგონი ეს არის, ჩვენი მზე აქ არის და ჩვენი მთვარე. და თუ გული გაქვს, გულიც აქ არის, თუ სიყვარული გაქვს, სიყვარულიც აქ თუ იქნება. შეგიძლია თავს უშველებ? აჰა, კლიბი. გამოგაგდებათ. აბა, თავს
ხსნობის. უღმერთი გწამს ვინ ახალი, ბნელში ვერ მოციო. გითხარი შენი სახელი და დაგვალოცინე შენი თავი. სახელი რა გინდათ? ვინც არ ის ფიქნები. თუ გინდა დამლოცეთ, სანთელ საკმელი თავის გზას არ დაკარგავს. ზღამ ერთ უდაბურხებში გავათენეთ. მე მაშინვე დავიწყებ ორგილების გაქლება და რიჟრაჟზე ძლივს დავამტვრი. მე ცოტა თუ ბევრი უგზო უკუდვიარეთ. პეპიამ სიარული ვეღარ შეძლო. წამოვი კიდე საცოდავი და თუმცა მას თაგილობდა ისე წავიყვანე. საწყალი საცოდავად გახდა. თვალები ჩაუძრა. ლოყები ყმებშუა ჩაეგეცა. შვილო Gabriel, აგდა მაღელ. მე სიარული აღარ შემიძლი. ფეხმუხლი მიცივდება შვილო. გუდები. ვაი რომ უზიარებელი გუდები შვილო. ჩემი სისხლის, ჩემ კლელს, აბადი. Мец ми патиებია, მაგრამ თუ თამრო ნამოსწართმეული ნახო, შემომფიცე რომ იმის დამღუპელს მზეს დაუბნელებ, შემომფიცე რომ ისე უზიარებელს და შეუნდობარს მოჰკლავ, როგორც მე ვკუდები. შემომფიც თუ ექცოდა იყოს მე ამერია კისად ფიცავ ფარაჯა გაუშალეს საწყალ მოხუცს და მიწაზე დავაწმე საღამო ხანი იყო მზეც გადაიხარა ძლივს ხაფეთქავდა საწყალი მე თავი დაუჯეკ ვიყავით ორნი მუშველებელს მთის წვერზე და მარტოდ მარტონი მზე წითლად ყვითლად ელვარე ხუოდა მთის წვერისაკენ გადახრილი ქვეყანა გაზაფხულისაგან ხელახლად გაცოცხლებული და გაღვიძებული, როგორც აკვნიდან ბავშვი ისე გამოიყურებოდა ტკბილად. ყველა იყო ბედნიერი ჩვენს გარშემო ჩვენს გარდა. მე და პეპია ვიყავით მარტო უბედურნი. ისა ხკვდებოდა და მე გაბოროტებული, გულმოწყვეტილი, დავყურებდი მომაკვდავს. ფიცი, კიცე უნდა იყოს. პირისპირ. იქ, საიქიო შეხოდებით. Пиццы, маме. Ой, не дай ехла. Чем и там рода манахла? Не дай, ертик иде в туалет мачвена, а? Ром сулит кбила дамелия. Чему кергошвило? Чему маме сертал там ро? Сада харахла. Рато чаги варда их шени тик-тикаена. Ратом шен сацо дал мамас. Твалепс арда ухучав шило. Рато хелепс гулзи арда укаре. Рато варда итире швило. Шени да утиребели унда мох куде швила таморо. Бедма и камдинац мимиқана ром кацыц унда момакулевинос. Дайлут сахмерту шени самартали. Ме Габриэлс კაცის სკლის სოდვა უნდა დამედოს. კაცის სისხლში უნდა გამესვაროს ხელი. ღმერთო, თამრო უცოდველად დამახვედრე, რომ მეც ქვეყანას ვაპატიო პეპიასავით, ჩემი მიწასთან გასწორება და თავი ცოდვისაგან დავიხსნა. ღმერთო, მომხედე, ნუ მიმიყვანი გამდინა.
მეორე დღეს საღამოზე დიღმის ვიწროებში მივედი და იქერ დუქანში შევედი. პურის ჭამას რომ ვათავებდი, ერთი დროშკა მოადგა დუქნის კარებსა. შიგერთი ქალი და ერთი ქალაქის ბიჭი იჯდა. დედუქნელ, ა? ცალკე ოთახი არა გაქვს? რამდენიც გინდა? ვაი შენ ჩემო თაო. თვალები ხომ არ მატყუებს? Tamro. Tamro. Gabriel. Gabriel. Mama Ramekna. Mama. Monsieur Dam Tutisupels. Ertie mitkhari ra mogiqvana akha. Magas nu gar mkitkha. Ну მკითხავ. Შენი თამრო დიდი ხანია და მიწებულია. შენი თამრო მოკვდა. მაშინ ვინახა? ეს თამრო აღარა. შემი ბრალე და დამიტირნე უბედური. ტიანებული გამოვარდი გარეთ და წამოვედი. ჩემი ყოყმანი კაცის კვლის თაობაზე იმ დღეს სულიად დასრულდა. იმ გაბოროტებულ სგულზეც სადაქვეყანო რომ ხელში მჭეროდა ყველსავით გავწურავდი. სამი ოთხი თვე უტრიალე დათიკოს და ვერსად ვერ ჩავიგდა ისეთი ჟამი რომ ერთმანეთს პირდაპირ შევხვედროდით. სამოთხ თვეში ნადირსავით ტყეში ვიმალებოდი და მაინც რამდენიმე კაცი გავძარცვე. ღმერთო ხომ შენ ციცი არც ერთისათვის იმაზე მეტი არ წამეთ მევია რაც მე თვითონ მიჭირდა. ყველას ვეუბნებოდი ვინცაა რომ ჩემი სახელი დათიკომდნენ მისულიყო. გაფრთხილებულიყო და ყოველთვის მზადყოფილიყო. გამივარდა ყაჩაღობის ხმა და დაიწყეს ჩემი დევნა. დაიწყეს ჩემი სახელი ძარცვა და ვაზაკობა იმ არემარეში. კაცის კვლად სამჯერ მოხდა, მაგრამ მე ამა ყველაფერში უბრალო ვარ, თუმცა ყველაფერს მემაბრალებდნენ და მართლა ვაზაკი კი ამით თავს იმალავდნენ. ბოლოს რომ არაეშველათ წმინდა გიორგის ჯვარი დახპირდნენ იმას, ვინც მე ამ ცოცხალს დამიჭერდა ან უდარს მიმიტანდა. დათიკოს ნადირობა მეტად უყვარდა და იმის სიყვარული ნახეთ, ამ სამოთხ თვეში არც ერთხელ არ უნადირნია. მე უფრო იმ ადგილებში ვისაფრებოდი, სადაცა უწინ დათიკოს სანადირო დაიარებოდა ხოლმე. ბოლოს იმის ბედის წელის დღეც მოვიდა და ერთმანეთს შევხვდით. თუ აშკაცი ხარ გამიმაგრდი. ვინ ხარ? მაგრამ ის უნდა იყოს შენ მე ფერს ვერ მაცლევინებ. მე ვარ გაბრო შენი სულთა მხდელი. ტყვია პირდაპირ მარცხენა ძირში მოხვდა. საწყალი შეტეკდა ცხენზე, გადაიწია და ძირს დავარდა. მეც თავზე წავადექი და დავინახე რომ ის მშვენიერი ყმაწვილი კაცი. ის თავმომწონე თავადიშვილი. ძლევს ხფეთ ქავდა თავისი ყმის ფეხთა წინაშე. მაგრამ გეტყვით ჩემი გულის წუმწობას. მე ის მაინც არ შემეცოდა. წაგაკალ თუ არა შენს უნამუსობას. ამით გათავდა შენი შერმადინობა. როგორი აფთანდილით შენ იყავი, მეც იმისთანა შერმადინობა გაგიწია. წადიშვილო, წადი. სახელად ჩემი სიკვდილიც გეყოფა. დღეს ჩემი დღე არისო. რასაც ვესროლია ვაცდინე. აი, რაც სუდად მოვკვდი. ფუჩ ჩემს კაცობას. ნიშანიც ვერ დაგასვი. რა დროს ეგ არის? ღმერთი მაინც ახსენე და ისე დალიეს სული შეცოდვით სავს. დაიგებას თავი დაანებე. ალალი იყო შენზე ჩემი სისხლი. კაი ვაშკაცი ყოფილხარ. მეც ბევრი რამ ცუდი მიქნია. არა უშავს რა. ჩემი ასე ცუდად წახდენა იმაშ გამებაროს.
Ay dedesa. Rad sudat şekhti. Mainz şenis xelit mogdi. Gaxsos maşrum gitxari. Santel sakmeli tavis gzas ar dakargavs petki. Aki arts dakarga. Şeni qov mqinvartar unda gvixseni. Me viqav tu ara şenra. Ristvis dagvixseni. Vere xeda. Ay am dristvis. Pepiera seiks. Mokuda. Ese uziareblat da mounanieblat rogorts me. Egre. Ეგეც ბარი ბარში. შვიდობით და გამარჯვებით. გამარჯვებულო გაბრიელ. ნანობ რომ ესე უსახელოდ მოგეკვლევინე. გამარჯვებით. დათიკოს მოკვლის შემდეგ მარემარეში ყოფნა ძალიან გამიძნავდა. ძალიან მიხშირეს დევნა. ყაჩაღობაც მომწყინდა. Ვერ დაემორჩილა ჩემი გული ავკაცობასა, თუმცა ბევრი ავკაცობა ვქენი, ვერ შევეჩვიე ვერა. ბოლოს გავანებე თავი ქაურობას და კახეთ შემოვეკეთე. აქ მოჯამაგირეობა დავიწყე. მეხუთე წელიწადია როგორც მოგახსენე ჩემი აქ ყოფნა. პირველი წელიწადი მშვიდად ვიყავ, მეორე წელიწადს კი კახეთმა დამცადა და ციებცხელება შემეყარა. ამ ბოლო წელიწადს კი წყალმან კი გამიჩნდა და ფეხები დამისივდა. სიარული გამიძნეოდა. მუშაობისთვისაც ვეღარ გამოვდეკ. მას დღეს აქეთ ასე ვარ. რაც გადამხდა იქნებ იმის ღირსიც ვიყო. რაც ავკაცობა ვქმენ იქნებ იმის სამაგიეროც ეს არის ვინიც. ღვთის განგებას ვინ მიხვდება. გულტკივრად ვეთხოვები მე ამ ქვეყანას. იმიტომ რომ მე მისი არა მემატლებარა. სიარებაც სამალის სამწუთი სოფელ. მოვიდე ჩემი ახსასო. ქვეყანას თუ რამ შევცოდე შემინდოს. მე მისთვის ავი არ ვიყავ. მე მარტო უბედური ვიყავ. რა ქნას კარგმა მონავდება. დროზე შაში თუ არ მო. მონაწილეობდნენ: აკაკი ვასაძე, თენგი ზარჩოძე, მედეა ჩახავა, ლადო ცხვარიაშვილი, გიზო სიხარულიძე, გივი ციცქიშვილი, ლეო ფილფანი, ივანე ოსაძე, ჯემალ გაგნიძე, სოსო ლაღიძე, ოთარ საუტაშვილი. რეჟისორი: ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი: ჯემალ პატეიშვილი. ოპერატორები: თუთი გაბუნია და მერი სხივაძე. მუსიკალური გაფორმება: ლია წკეპლაძისა. რადიოდადგმა ჩაწერილია 1976 წელს. აღდგენილია 2006 წელს. საზოგადოებრივი რადიო.